სპორტისა და ახალგაზრდულ საქმეთა სამინისტროს განვითარების ფონდი საგრანტო კონკურსს აცხადებს. 2013 წლის განმავლობაში კონკურსი სამჯერ გამოცხადდება და მასში მონაწილეობის მიღება ახალგაზრდულ ორგანიზაციებს შეუძლიათ. გამარჯვებული პროექტების ავტორებს სათათბირო გამოავლენს. სათათბიროს შემადგენლობაში სპორტის და ახალგაზრდობის საქმეთა მინისტრი ლევან ყიფიანი, განვითარების ფონდის ხელმძღვანელები და არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები შედიან. პრიორიტეტი კულტურულ-საგანმანათლებლო გარემოს დაცვის, საერთაშორისო ურთიერთობების და ადამიანის უფლებების დაცვის კუთხით დაგეგმილ პროექტებს მიენიჭებათ. პროექტის ბიუჯეტი 1 მილიონი ლარია. გამოცხადდება. მე მიენიჭება იმ ორგანიზაციებს უპირატესობა, რომელთა საქმიანობაც და პროექტებიც თავსებადი იქნება ჩვენს პრიორიტეტებთან. კერძოდ ეს არის კულტურულ-საგანმანათლებლო აქტივობები, ეს იქნება გარემოს დაცვა, ადამიანის უფლებები და ასე შემდგომ. პროექტების შეფასების კრიტერიუმები არის უმნიშვნელოვანი სინაწილი ფონდის. ამავდროულად სათათბიროს ახალი შემადგენლობა დაკომპლექტა. ის ადამიანები, ვინც სათათბიროს შემადგენლობაში ასე ვთქვათ შეირჩევიან, იქნებიან ამავდროულად ახალი კრიტერიუმებით არჩეული და მნიშვნელოვანი პროცესია ასევე კომისიების შექმნა, რომელიც რეკომენდაციებს გასცემს თუ რომელი პროექტი იქნება ასე ვთქვათ დასაფინანსებელი. შეიქმნება სპეციალური კომისია, რომელიც შეარჩევს იმ ორგანიზაციებს, ვინც უნდა მიიღოს ეს გრანტები და წლის ეს არის ავტორიტეტული კომისია იქნება სამინისტროს ბაზაზე. მე თავად ვიქნები ჩართული ამ პროექტში